გამგეობას მიმართ ერედვიან წამოსვლის თანამდებ გამგეობას გამგეობა არი გვიანიაო და არაფერი საშველი აღარ ვაქსო გაიხოცენი დახმარება მიგვიდა გამოგეთი რომ სუხატერისული არ ქონდა სამილარი იყოს ფუნქციონირებული შუაში ვიდაგანი როგორც გამოგეობა და აი ეს გამო ვერ ვიგებ სუხატერის დახმარებას ფატი ჩალაურ ჩვენთვის დახმარებისთვის არ მოუმართავს, არც განცხადებით არ შემოსულა, მაგრამ ჩვენი ინფორმაციით მას მიუმართავს ერედვის მუნიციპალიტეტისთვის და მისი დოკუმენტაცია არ ყოფილა წესრიგში, პირადობის მოწმობასთან ქონია პრობლემა.